ეკომიგრაცია სახელმწიფო მხარდაჭერა, აღრიცხვა, პრევენცია, ინტეგრაცია თემაზე ბათუმში სამუშაო შეხვედრა მიმდინარეობს. ქვეყანაში ეკომიგრაციის კუთხით არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით სამომავლო გეგმებიც განიხილება. როგორც აღინიშნა, პრობლემის დასაძლევად გაზრდილია საცხოვრებლის დაკმაყოფილების საჭიროების მქონე ოჯახების ბიუჯეტი. თუკი ამდროინდელ საცხოვრებლის შესაძენად 20000 ლარს იღებდნენ, ამერიდან მათ 25000 ლარი მიეცემათ. უკვე მზადაა სტატისტიკური მონაცემებიც, რომელიც მოიცავს დაზუსტებულ ინფორმაციას, რამდენი ოჯახია გადასახლებული სხვა რეგიონში, რამდენია დაკმაყოფილებული, რა ფორმით და რამდენი საჭიროებს დახმარებას. პრევენციულ ღონისძიებებს შორის დასახელდა გარემოს დაცვით ისეთი ღონისძიებების გატარება, რომელმაც მეწყული პროცესები უნდა შეამციროს. გაურმაგდა ბიუჯეტი, მოიმართა თვითონ საცხოვრებელი სახლის შესასყიდ თანხამ, დაკმაყოფილდა 200 მეტი ოჯახი უკვე მიმდინარე წელს, მომავალსაც გეგმავთ ანალოგიურს. ასევე პირად საკუთრებაში გადადის კონკრეტული საცხოვრებელი სახლები, რომელიც ადრე იყო, თქვათ, მაგალითად, ძალგაში, ნინოწმინდას და თეცხაროში აჭარიდან ჩასახლებული მიგრანტებისთვის. ეს ყველაფერი მომავალიდან დაიწყება. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ უკვე წელს გვაქვს მონაცემთა ბაზა, სოფტი, რომელიც მომავალიდან უკვე შეივსება. შეფასებებს რაც შეეხება, საერთაშორისო ეს არის პირველადი სამუშაო ვერსია, ეს უკვე დაგზავნილია პრაქტიკულად ყველა მუნიციპალიტეტთან, სამთავრობო ორგანიზაციებთან, ვინც ჩართულია და ყველა დაინტერესებულ პირებთან, ვინც ჩართულია აღნიშნულ საკითხებში და 2016 წლის იანვრის ბოლომდე ველოდებით ნებისმიერ ინიციატივას, შენიშვნას, მოსაზრებას, რეკომენდაციას. ჩვენი აპრიორი განაცხადი არ არის, ეს რაც არის, ეს უნდა იყოს. ჩვენ ვზად ვართ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ცვლილებისთვის, ეს კონცეფცია იყოს რეალური, მორგებული პრობლემის მოგვარებაზე და ორიენტირებული ჩვენი მოქალაქეების საკეთილდღეოდ.